عمر جيبه ممكن يسأل ما بيت خلاك قوي وانا مين دارو بكتيريا مخصوصا كتبوا لورد ايت ادنا خواري عرشي مثلو خدوت როგორი მდგომარეობა ისევ იმუშავებს თან არც ვარავ რამოდენიმე წელი წელიწად ნახევარია მაინც თავიდან ვარავდი ნახევარი წელი რო გავიდა მე დავანებე თავი თვითონ ღორებიც მშვენივრად ურევენ თითქმის წელიწად ნახევარი აღარ დაბარულა ეს ორი წელი და ეხლა მინდა რომ აქ პოლი დავაგო ანუ როგორც აქ მიგია ესე ფიცარი დავაგო რომ деда არის სამშობიარო ღორი და ახ ნახერხზე ხშირად ქონა შემთხვევა რომ აწვებოდა ოქოჭებს და მიჭკლიტავდა დედამისის ღორი ოჭი და ყურებასაც კი ვერასწრებს ნახერხში ისე რომ დააწვეს დედა რაც არ უნდა ფრთხილი იყოს მაინც შეიძლება მოუვიდეს შემთხვევა და დააწვეს და გაჭკლიტოს და მინდა რომ მთლიანად ფიცარი დავაგო როდა სული ვიყო ჩაუკიდებ შესასვლელში კარებთან აქ ჩაუკიდებ ნათურებს და ჩამოუფარებ წინ ხორს რო სამოძრაო ქონდეს ეკითხარ და კუჭებს გასასვლელი ქვემოდა და რო დაუწება წავა და მოწოვე კუჭებს ნახოთ მერე დაგების მერეს გადავიღებ აი ესეთი მდგომარეობა ახლა კარგი მეგობრებო დაგემშვიდობებით.